გადაცემის დღევანდელ პირველ სტუმარს შემოგვერთა წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია დაგლოცეთ მამა. მადლობა სტუმრობისთვის. პირველი სტუმარი ბრძანდებით ახალი განთიადი. პირველში გილოცავთ ეს განახლებულ სტუდიაში დაიწყო ეს დღევანდელი დღე. ვერთა გაგახაროთ, ღვთის მადლი შეგეწიოთ, წმინდა საბა გამომწვევლის მადლი შეგეწიოთ, დაიფაროს და დაიცვეს ჩვენი ქვეყანა. ძალიან ბედნიერება არის დღე, უდიდესი დღე არის დღეს. განსაკუთრებულად თქვენც მიულოცეთ მეუფესაბას, მეც შევერთებით თქვენ მილოცვას, მეუფესაბასაც ინსკრიბულსაც, მამასა ვინც საბას ახალს ატარებს. ყველა სულოცავ, ღმერთმა ღვთისწყალობა და მადლი არ მოკლოს. ესევე მინდა რომ დღევანდელი თემა მე მოვისმენე ანონსი თქვენი, მინდა რომ პატრიარქს მიულოცო და ჩვენ ერთს მიულოცო პატრიარქს 40 წელი ასაყდრებიდან. ესევე პატრიარქის მე 60 წელი რაც პატრიარქი ბერი არის 85 წელი უხდება მას დაბადების დღიდან 100 წელია ჩვენი ავტოკეფალის აღდგენისა აი ძალიან ბევრი თარიღი დაემთხვა ამ წელს უამრავი თარიღი დაემთხვა ესეთი რაც ჩვენი ეკლესიის უმნიშვნელოვანესი არის ესევე პირველად მოხდა დისერტაციის დაცვა ქართულ ენაზე თეოლოგიაში ხო ახალახანს იყო ესა და ულოცავ სასულიერო სემინარიას და აკადემიას მის რექტორს ცელ რექტორატს და სასწავლებელს ავედამოდა განსაკუთრებულად ირაკლი ორჟონიას ვინც ეს დაიცვეს ხარისხი დაიცვა და ეს ჩვენი ქვეყნის უმნიშვნელოვანესია და ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღე თითოეული ჩვენგანისათვის ესევე მინდა გუშინდელ დღეს შევეხო რაღაც გუშინ იყო ძალიან წარმატებული დღე ჩვენი ქვეყნის ბარბარობა იყო ჯერ უდიდესი დღესწაული და ბარბარობა ჩვენმა სპორტსმენებმა გაგვახარეს უდიდესი სიხარულით რომ სამი ოქრო აიღეს გურამ თუშიშვილმა ვალამ ლიპარტელიანმა ბექა ღვინიაშვილმა და წინა დღეს შაშავდა თუაშვილმა და ვაჟა მარგველაშვილმა გაგვახარეს თავიანთი ამ მედლებით და დიდი სიხარულია ეს დღეს ჩვენ ახალგაზრდობის თემას და შევეხოთ თუ აი რა მნიშვნელობა აქვს სკოლაში რელიგიის სწავლებას თუ რა მნიშვნელობა აქვს აი ბავშვების აღზრდა როგორ უნდა დაიწყოს და თუნდაც ეს მაგალითი გუშინდელი მაგალითი აი ჩვენი ბიჭების წარმატება ძლიერი ადამიანის ყოლა ქვეყანაში როცა ადამიანი ძლიერია წარმატებულია მისგან არანაირი სიბოროტე უკვე აღარ არის და ამდენ მნიშვნელოვანია რომ ადამიანს მისაბაძი მაგალითი ყავდეს თუნდაც ამ სპორტსმენების სახით თორემ ესენი ძალიან კარგები არიან თუნდაც ახლა ვალამი ჩვენი სტიქაროსანია ხო გურამი ჩვენი ტაძრის სამსარებელია ჩვენ ტაძარში დადის ორი ადამიანი მარტო ჩვენი ტაძრის მრევლი არის და ვალამი თოც გამოირჩევა თავის აი ოჯახთან დამოკიდებულებაში მეუღლესთან შვილებთან სამი ვაჟკაცის მამა არის სამი პატარა კაცი ყავს თუშიშს ერთი პატარა გოგონა ყავს და მინდა რომ მიულოცო ესა და ჩვენც ვულოცავთ მამა რა თქმა უნდა ვერთდებით და ჩვენი საუბრის თემა დღევანდელი ეს არის ეკლესიის როლი ბავშვის აღზრდაში და აი სხვათა შორის გუშინდელი ქადაგების დროს მისმა უწმინდესობამ პატარები მიიხმო ბარბარობის დღესასწაული იყო ხა ვიცით ყველა ამბიონზე დალოცა ისინი და კიდევ ერთხელ გამოეხმაურა იმ ტრაგიკულ ფაქტს რომელიც მოხდა სულ ცოტა ხნის წინ თბილისში აი ეკლესიის ფუნქციაზე რას გვეტყვით მოზარდის აღზრდაში რა თქმა უნდა სკოლასთან და ოჯახთან ერთად და აი როგორ ფიქრობთ რა დოზით, რა ფორმით, აი როგორ უნდა მიეწოდოს რელიგიური განათლება და რა ასაკიდან ბავშვს. და რამდენად არის ეს საჭირო, იმიტომ რომ არის სკეპტიკური მოსაზრებაც, რომ იგივე სკოლაში არ უნდა იყოს რელიგია, სკოლაში არ უნდა ისწავლებოდეს ბავშვებს რელიგია, არ უნდა ერეოდნენ სასულიერო ეკლესია. აი რა დოზით არის საჭირო და რისთვის არის საჭირო, თუნდაც ის ფაქტი, რაც ახლა თქვენ ისაუბრეთ და რამდენად შეიძლებოდა დაუშვათ, რომ ესეთი რაღაც არ მოხდარიყო თუ ეკლესიას მეტი საშუალება იქნებოდა ახალგაზრდობასთან და მოსწავლეებთან ურთიერთობის. როლში კახამი რასაც ფიქრობ ხოლმე ჩემი აზრით არის რომ აი ძალიან ხშირად იყო ხოლმე ჩვენ რაც გვაყვედრიან თუნდაც აი რელიგიის სწავლების რელიგია ისწავლებოდა სკოლაში გვეუბნებოდნენ იმას რომ იყვნენ პედაგოგები რომლებიც აიძულებდნენ აძალებდნენ ბავშვს როცა ძალი წაეკითხათ რაღაც იყო დაძალება და დაშინება ღმერთის ადამიანებს ეს აი ღმერთი დაგჯის თუ არის ღმერთი დაგჯის თუნდაც აი შობლებმაც იციან ხოლმე ეს შვილებს მიმართავენ ხოლმე საკუთარ შვილებს რომ აი თუ დილით ლოცვას არ წაიკითხავ ღმერთი ესე მოგექცევა ღმერთი სასტიკია წირვაზე ბავშვები რისხანი გამოყო ხო თამდე პატარა ბავშვები 4 წლის ბავშვი 5 წლის ბავშვი საღამოს ლოცვაზე თხოვენ კიდევაც აი მოძღვრებიც არიან სამწუხაროდ სასულიეროებიც არიან რომლებიც შობლებს თხოვენ რომ ბავშვები საღამოს ლოცვაზე მოიყვანონ და ლოცვაზე დაესწროს 4 წლის და 5 წლის ბავშვი ამაში შეიძლება უკური აქცია კიდევაც და ბავშვს თელი წლის განმავლობაში აჩერებენ და ბავშვი უკვე იძგრუნება ბავშვი ამ ყველაფრით და მას და ძალიან ბევრი შემთხვევა გვაქვს იმისა რომ ადამიანი რომელიც ახლა ბავშვობს უთავ მამოი ბავშვობიდან ლოცვის ვაკითხებდი ვამარხულებდი ჩემს შვილს სულ ტაძარში დამყავდა და რატო აქვს ეგრესე დღეს ეკლესიის გაგონება ამ ბავშვს არ უნდა რატო მოხდა ეს იმიტომ მოხდა რომ მათ აიძულეს ბავშვი ღმერთი მათ როგორც მუსიყვარული მამად კი არ დაანახეს ღმერთი ანახეს როგორც მოძალადე დამსჯელი თუ შინესი არ მოიქცევი ღმერთი დაგჯის ღმერთი ამას გაგიკეთებს ღმერთი ესე მოგიქცევა და მის გონიერება მის ცნობიერებაში ღმერთი ჩამოყალიბდა როგორც დამსჯელი და ამიტომაც ვერა ბავშვი აგრესია აქვს ღვთის მიმართ ადამიანს უნდა ქონდეს სწორი დამოკიდებულება არც არ შეიძლება რომ ადამიანს ბავშვს არ ვასწავლოთ რა არის ღმერთი და თუნდაც ლოცვა არ ვასწავლოთ ბავშვობიდან არ მივაჩვიოთ ბავშვობიდან უნდა მივაჩვიოთ და ბავშვობიდანვე ადამიანი მუცლიდანვე უნდა აღიზარდოს
ქრისტეს სიყვარულით, მაგრამ გააჩნია შენ ამას როგორ აღზრდი, როგორი დამოკიდებულებით აღზრდი, როგორ შეაყვარებ ადამიანს ღმერთს და როგორ მიიყვან ადამიანს ღმერთთან. და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როგორ ექცევი შენ სასრულებელია. მით უმეტეს პედაგოგი, პედაგოგი ჩვენ ცხოვრებაში ყველა სკოლაში გვისწავლე და ვიცით თუ რა არის პედაგოგი ადამიანის ცხოვრებაში და მაგალითად მნიშვნელოვანია. ხშირად შეიძლება საგანი არ მომწონა, მაგრამ პედაგოგის გამო საგანი შეყვარებია. იყო შემთხვევა რომ საგანი ძალიან მეყვარდა, მაგრამ პედაგოგის გამო საგანთან არ არის შეხება მქონე, იმიტომ რომ პედაგოგის საგანი ჩემთვის შეუძლებელია. თუნდაც უსაყვარლეს საგანიც კი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ შეირჩევა პედაგოგები. ეს აუცილებელია თანამშრომლობა ეკლესიასა და სკოლას შორის, ეს თანამშრომლობა არსებობდეს. იმიტომ რომ თუნდაც ახლა ეს ფაქტია, ხალხს მოხდა და ძალიან კარგია რომ მაგალითად არა კარგი რა გაგებთ ახლა კარგია რომ მაგალითად ახლა პატრული უფრო გამკაცრდა, რომ მანდატურების სამსახური უფრო მეტად გამკაცრდა და შემოწდება ეს ბავშვები და რაღაცა ამას ავირიდებთ, მაგრამ ის აგრესია რაც ამ ბავშვებში ამ ფორმით ავირიდებთ ამ აგრესიას. მამო, ბოდიში ხდი, შეგაწყვეტნებ რა ხანახით მანდატური, რომელიც ასევე მინისტრმა ბრძანდა უნდა გადაიხედოს, ერთი მხრივ შეიძლება კარგია და დაუშვათ მანდატურმა შეიძლება იქ როცა უკვე მოხდება კონფლიქტი ჩაირიოს ან დაუშვათ გაჩნიოს, მაგრამ მანდატური ვერ ჩაირივა ბავშვის მოზარდი ფსიქოლოგიაში, მის გონებაში, ხო, სწავლის პროცესში, ამის უფლება არა. აი, ამ კუთხით თუ ამას დაემატება იგივე რაღაც გარკვეული დოზებით, რაც თქვენ აღნიშნეთ, ეკლესიის როლი, სასულიერო პირების თანამშრომლობა მასწავლებლებთან, ანუ რაც თქვენ აღნიშნეთ, თავარი რომ ბავშვმა სწორად წარმართოს მისი გონება, სწორად აღიაროს აგრესიას მის გონებაში, მანდატური ვერ ჩააცრობს გამორიცხული. ძალიან ბევრი მიზეზია, რაც შობს აგრესიას დღეს მოზარდებში. ჩემი აზრით, ეს არის გლობალური თემა, რომელიც გლობალურად უნდა განიხილოს სახელმწიფომ. ანუ აქ მარტო არ არის ოჯახი, მარტო ეკლესია, მარტო სკოლა, მარტო აქ ყველაფერი ერთად უნდა განვიხილოთ. ანუ აი ჩვენ რასაც სულ უყურებთ ამ გადაცემას, უსმენდი ამ გადაცემას და ყველა თავისას გამოთქვამდა. არავის არ ასაუბრია იმაზე, თუ როგორ უნდა მოგვარდეს ეს აგრესია, რაც დღეს საზოგადოებაში არის. როგორ უნდა მოგვარდეს ფონია დღეს, აი ჩემი აზრით არის დასაწყები ტელევიზიებიდანაც, თუნდაც ტელევიზიაც უდეს როლს თამაშობს აგრესიის მხრივ, აი მასუბრად ადამიანებს, როცა არის აი თუნდაც დაპირისპირება ტელეგადაცემებში ადამიანებს შორის სულ ერთმანეთს აპირისპირებენ, ამას ხო ბავშვი ხედავს, ამას ხო ანუ ყველგან ადამიანი ბავშვი ხედავს აგრესიას, ოჯახში ხედავს აგრესიას, დედასა და მშობელს შორის დაპირისპირებას, რომ დედა და მამა და დედა ერთმანეთში არის უდაპირისპირებული, ერთმანეთთან არის სულ ისა მე მშობელი შულს ექცევა სულ აგრძალვით ელაპარაკება მშობელი შულს, ესაც ძალიან ისეთი გამოსასწორებელი და აი ჩვენ ქვეყანაში ეს ძალიან ცუდად არის, აი ძალიან ცუდად აისახება ეს და ბავშვებში ეს უდიდესი მას აი მუხტს ტოებს ბავშვი, იმიტომ რომ ხედავს აი მშობელი სულევნება ადექი დროზე ჩაიცი, დროზე ჭამე, ყვირილი, დილა იწყება ყვირილი, წარმოიდგინე აი დილას მშობელი უწევს და აგრესია და ყვირილი იწყება, მშობელს ეჩქარება სამსახურში. ეჩქარება და გაიქცა სამსახურში და ამიტომ ბავშვი დილიდანვე ახდას ზეწოლას, გონებრივ ზეწოლას ყვირილით და დილა იწყება ყვირილი და ჩხუბით, არ იწყება მოფერებით, რაღაც სითბოთი, სიყვარულით, ადამიანებს არ ყოფნის იმის რაღაცა ძალა რომ ჩვენ შვილებს თვითონ დავალაპარაკოთ, ადვილია ბავშვი მოკაჩო რაღაც ყურში ან რაღაც უცებ ჩააცოცო გააკეთებინო, ეს ძალიან მარტივია, მაგრამ აუხსნა თუ ამდენად აუცილებელია დილით ადრე ადგომა, ამას რო ჭირდება, რა ჩვენ ეს რო არ აქვს სამწუხაროდ და აი ეს იწევს ამ ყველაფერს. მე ეს ბავშვი უკვე დილიდანვე უკვე აგრესიულია. მე თელი დღე მშობელს არც ალია შვილისთვის, ერთხელ გადაცემაში ვისაუბრე, არ არის დრო რომ მშობელი შვილს ესაუბროს, რომ ისაუბროს საკუთარ შვილთან, რომ რაღაც ეს გაირჩეს, ეს აი მოდი აი დაუჯდეს მშობელი და ელაპარაკოს ძალიან თბილად და ეს აიხსნა. ეს მომენტიც არ არის. ძალიან ბევრი პრობლემა დაგროვდა ერთიანად და ეს ყველაფერი არის ერთობლივად მოსაგვარებელი და ეს ეკლესიის გარეშე და სულიერების გარეშე ამის მოგვარება იქნება ძალიან რთული. ერთობლივად სამუშაო დღეს შეიძლება ჩვენ გითხრას ადამიანი არათუნდაც არასათაურობები, რომელიც ყველაზე მეტად ეს მოგინობენ და რაღაცა ძალიან ბევრ აი საშინელ მუხტს ნერგავენ ადამიანებში და რაღაცა თემები თუნდაც რაც ირჩევა დღეს ტელევიზიებში აი ჩემს ასულად მიუღებელია და რაღაცა არაპრიორიტეტული რაღაცები არის წინ წამოწეული და რაც მართლა მნიშვნელოვანი და რაც შეიძლება წინ წამოიწეს ამ თემებზე არ ხდება აპელირება და ამაზე არ საუბრობენ, წარმოიდგინე აი რაზე საუბრობენ, რაც ჩვენთან არ არის მართლა ეს რაღაც თემები, უმნიშვნელო და რაღაც თემები, რაც აბსოლუტურად მიუღებელია ადამიანსაც. ადამიანებს უნდა გაუჩინოთ ავტორიტეტები. დღეს ყველანაირ ავტორიტეტს ამ ქვეყანაში ანგრევენ და ანადგურებენ. ყველანაირ ავტორიტეტს. ავტორიტეტი რა არის? საიდან იწყება ადამიანის აღზრდა? პირველი იწყება ადამიანის აღზრდა ოჯახში. ოჯახი არის უმთავრესი. მეორე მოდის სკოლა ადამიანისათვის და მე ის გარემოსაც ადამიანი ტრიალებს. და ეკლესია ამ ყველაფერში არის უმთავრესი. წარმოიდგინე, ოჯახის ინსტიტუტს დღეს ვანგრევთ და ვანადგურებთ. ოჯახი დღეს არის absolუტely იყო გადაცემები, რაღაცა ვიკრიბებოდნენ ადამიანები, აი რაღაც სოლი თუ რაღაც ეს უამრავი რაღაცა გადაცემს, სადაც ადამიანებს მოუწოდნენ ოჯახის დანგრევისაკენ. რომ ოჯახი პირველი ხო ოჯახის დანგრევა და დანგრეული ოჯახის შვილები მე ძალიან თვითონ უძიმეს მდგომარეობაში ვარდებიან.
ოჯახი მე რა არის ოჯახი? ოჯახი შეიძლება იყოს კაცის და კაცის ურთიერთობა, ქალის და ქალის ურთიერთობა, რაც აი ძალიან მძიმე და ძალიან ცუდია. დღეს აი ამას გვახვევენ თავზე. ოჯახი მოანგრეს და მოშალეს. სკოლა თითქმის მონგრეულ და მოშლილი, ანუ პედაგოგის პატივისცემა, რაც ჩვენ ბავშვობაში ყო, ჩვენ პატივისცემა პედაგოგთან, მოგრძალება ეს ურთიერთობა, რომ პედაგოგი შეძლოს ალმშოლოვანი დღეს ესეც უკვე ხო ბავშვთელი ისა, ამ დროს პედაგოგს ყველანაირი უფლება წართმეულია უსხე სკოლაში, არანაირი უფლება არ აქვს, პედაგოგს უფლებაც არ აქვს, ადამიანს ოდნავ მაინც ხმა უწევს და აელაპარაკოს, იმიტომ რომ შეიძლება პედაგოგს უჩილონ ამის გამო და არანაირი უკვე ძალაც აღარ აქვს პედაგოგს. ეს არ გულისხმობს იმას ბუნებრივია, რომ იზალადოს პედაგოგი. თავისთავად ამაზე არ არის საუბარი. შეიძლება შენიშნო მისცეს. კი, ის როგორც ახლა მშობელი, ახლა მშობელი სულ ახლა ტკბილად ვერ დაელაპარაკებს შენ და ზოგჯერ გიწევს საყდურის მიცემა და ღმერთიც ესე გვექცევა ჩვენ ღმერთი შენს უთხრა არ ზუსტად ღმერთივით უნდა მოექცეს შენს როგორც ღმერთი გექცევა შენ ისე უნდა მოექცეს შენს როგორ ღმერთი ჩვენზე განსაწილები არ უშვებს ხოლმე რამდენი განსაწილება დაუშვათ თუნდაც შენზე თუნდაც ჩემზე პირადად ამ განსაწილებით გზის და ეს განსაწილი ტკივილთანაც უცირდება ხშირად ზედაც ის განსაწილი ისეთი რამეა რომ შენ რაღაცა გეგრძალება თუნდაც ეკლესია რაღაცას გიგრძალავს რაც მოგწონს ის გეგრძალება და შენ ამას იღებ მერე და ის ზოგჯერ ამაზე უარისმა ძალიან რთულია, იმიტომ რომ შენ რაღაცები ქსიამონებს, მაგრამ ისაც ქსიამონებს ის ამ დროს არ არის მისაღები ადამიანისათვის. ესევე შეიძლება პედაგოგის დამოკიდებულება მოსწავლესთან შეიძლება ეს მოსწავლეს არ მოეწონოს, იმიტომ რომ მას მეცადინება არ უნდა დესიმ რაღაცა და ეს რაღაც ზოგჯერ შეიძლება იძულებასთან იყოს ასოცირება, მაგრამ ეს აუცილებელიც არის. და ეს უნდა როგორც უნდა ზუსტად უნდა განისაზღვროს ეს ყველაფერი, აი ერთი უკიდურესობიდან მეორე უკიდურესობაში არ გადავიდეს. ჩვენ საზოგადოებას და ქართველობას უჭირს ერთი რაღაც, აი ყველა ცუდი სენი. ერთი უკიდურესობიდან ხშირად გადავდივართ მეორე უკიდურესობაში. აი ისეთი ხალხი აკუშორებს ვერასოდეს ვერ ვიჭერთ ხოლმე. აი თუ ეროვნულობაზეა ლაპარაკი და რაღაც სახელმწიფოებრივაზე ლაპარაკი, უცებ ავფეთქდები და ეს აი ძალიან ქართველები ვართ და ძალიან შეუვალები ვართ ამ ყველაფერში და ვერავინ და ვერაფერი ვერ გვეხება. თუ რაღაც და ძალიან ყველაფერში ისე ვართ, აი მიშვებულები ვართ და ყველაფერს და ყველას ვიღებ და რაღაც ყველაფერში ისეთები ვართ და ეს რაღაცა ეს უნდა დარეგულდეს ჩვენ ქვეყანაში და ეს უნდა დარეგულდეს თვითონ ჩვენგანში. მამა, აი ბევრი დრო აღარ გვაქვს და გამოსავალზე, აი პრობლემის მოგვარებაზეც რომ ვისაუბროთ, რომ თქვენ როგორ ხედავთ ამ პრობლემის მოგვარების გზებს, სად ხედავთ და აი ძალიან სამწუხარო იქნება რომ თაობები წამოვიდეს, რომლებსაც არ ექნებათ ღირებულებები, არ ექნებათ თქვა სარწმუნოება და ასე შემდეგ. ან როგორ შეიძლება რომ ეს პრობლემა მოგვარდეს და ეკლესიის ჩართულობას როგორ ხედავთ თქვენ როგორც სასულიერო პირი? პირველ რიგში აი რაღაცა ჩვენ ეკლესიას უგვაბრალებენ იმას, რომ თქვენ გაუცხოებული ხართ საზოგადოებისაგან, თქვენ არ აქვს საზოგადოების შეხება. ესე ნამდვილად რაც ეკლესიაში საზოგადოების შეხება აქვს, ესე შეხება არ ამგვენი ვინმეს და საერთოდ რამე სტრუქტურას გქონდეს ადამიანებთან. პირიქით ჩვენ ყოველდღე ვიხებით ადამიანებს, ამას გვაბრალებენ. ეს სპეციალადაც არის ეს შემოგდებული თემა, რომ აი მგდლები გაუცხოებულები არიან საზოგადოებისაგან. პირიქით, მგდლები ყველაზე ახლოს ავარ ჩვენ საზოგადოებასთან, რომ ჩვენ გვაქვს შეხება ოჯახთან, ჩვენ გვაქვს შეხება სკოლასთან, ყველაფერს ვეხებით, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანების აღსარებას ვიბარებთ, ვისმენთ ადამიანებსაც, ვისმენთ ადამიანის გაჭირებას, ჩვენ ვსვეთ ყველა ადამიანის, ყველა ასაკის ადამიანის აღსარებას. ყველას ვესაუბრებთ ჩვენ და ეს გამოცდილება, რაც ეკლესიას აქვს, ყველამ უნდა გამოიყენოს. არასამთავრობო იქნება ეს თუ ამას აზრობს ქვეყანა აინტერესებს და თუ ქვეყანაზე ზრუნავს, უნდა გამოიყენოს ეს ეკლესია და უნდა დაგვიბარონ, უნდა ჩვენც უნდა ვკითხონ რაღაცეები, უნდა ვკითხონ ეკლესიას, ესევე სკოლაშიც უნდა შევიდეს ეკლესია, უნდა აი ზომიერების ფარგლებში და რაღაცას უნდა იყოს, სწორად უნდა იყოს ეს განსაზღვრული და პრემიერ-მინისტრმა სწორად განაცხადა, განათლების მინისტრმა ისაუბრა ამაზე, რომ ჭიდრო კავშირი არის ეკლესიასა და განათლების სამინისტროს შორის, უდიდესი ძალიან ახლო კავშირი უნდა იყოს, რომ გამოცდილება გაიზიაროს და დიახაც უნდა იყოს საუბრები, უნდა შევიდოთ, უნდა შეიყვანონ ცნობილი ადამიანები სკოლაში, თუნდაც ესეთი განთქმული სპორტსმენები, რომ ესენი მივიდნენ და აუხსნან ეს სპორტსმენები და უნდა იყოს დამუშავდეს და სკოლებში უნდა იყოს, რომ აი ესეთი ადამიანები შეიყვანონ და ახალგაზრდობას და შეიძლება იმ ადამიანს სურვილი გაუჩნდეს სპორტზე მისვლისა. ამის ესეთ ცნობილ ადამიანს რომ იყვან, არიან აი თუნდაც აი ლაშატ ალახაძეც აი რომ ძალიან გაგვახარა თუნდაც აი ხო საოცარი სპორტსმენი, საოცარი ქართველი, საოცარი თუნდაც მორწმუნე რელიგიურ და ესეთი ადამიანები და შეიყვანონ, ესეთი ადამიანები კი არა, ვისაც მაგათ აი რაღაცა აი რაღაცა მისი აზროვნება და ეს უკვე დეგრადირებული და შეცვლილი არანაირი დღეს ხო წარმოიდგინეთ აი ესეც მინდა რომ ვახსენოთ დღეს აი ეროვნული მოტივი ადამიანში და აი შენი დამოკიდებულება სახელმწიფოსთან ეროვნულობასთან დღეს დასაცინი თემაც გახდა თუნდაც და ეს ახალგაზრდობა ძალიან მოკლედ ხო ჩამორჩენილობას გულისხმობს შენ თუ აი რაღაცა შენი ქვეყანა გიყვარ შენ თუ საუბრობ შენ ქვეყანაზე შენ ტრადიციებზე თუნდაც იმ ნაღზე რაც შენ ქვეყანას აქვს ხო
ძირითადად უნდა ვილაპარაკოთ ნაღზე და უნდა ვილაპარაკოთ კარგზე. რატო არ უნდა ვილაპარაკოთ? უნდა ვილაპარაკოთ ნაღზეც და უნდა ვილაპარაკოთ კარგზეც. ეს აუცილებელია, რომ ეს თვითონ მიზანმიმართულად ნაკალზე. სულ გვეუბნებიან იმას, რომ ჩვენ არარაობები ვართ ქართველები, ჩვენ თურმე არაფერი არა ვართ, ჩვენ ესეთი ვართ და სულ ამაზე ამ ბავშვებს ესმით ეს რომ აი ჩვენი ქვეყანა არის და ესეთი საუბრებიც მომისმენია. მე ძალიან ხშირად რომ აი ერთხელ დავებადო ის საქართველოში დავებადო რაღა აგდავებადე არ ჯობდა სხვა ქვეყანაში დავაბადებულიყავი. რატომ აი შენი ამ ქვეყნისთვის ამ მიწისთვის რამდენი სისხლია დაღრული? ჩვენმა წინაპრებმა გოჯ შეინარჩუნეს ეს მიწა და თითოეულ გოზე რამდენი სისხლი დავუყარეთ რომ ეს მიწა შეგვანარჩუნებინა და დღეს როგორიცაა და კიდე როგორ რამდენი მიწა გვაქვს დაკარგული და რამდენი მიწა ანექსირებული თუნდაც უცხოური რუსეთისგან, თურქეთისგან, ყოველ ამ მხრიდან სულ გვიტევდნენ და ამიტომ შენ უნდა გაძლიერდე, შენ სხვანაირად და ჩამოყალიბდე და არა გვაქვს ჩვენ, არა გვყავს ჩვენ ერთი დასაკარგი ქართველიც კი, ყველა ქართველი უნდა იზრდე, წარმოვიდგინე ხა რამხელა ტრაგედია მოხდა, უბრალოდ აი რომ ვაცნობიერებ ამას. პატარა ბიჭები წარმოვიდგინე ერთმანეთს, ადამიანები რომ ერთმანეთს არ იცოდნენ. და ამ ხელს ასეთ საშინო შედეგამდე მივიდნენ. მე ქუთაისის ერთ-ერთ სოფელშიც მოხდა მაგ დროს აი მე რამდენიც რო შევი ხო აი ძალიან ხშირად საუბრობენ მარტო გარდაცვლილებს, არ საუბრობენ ვინც მოკლა ამ ადამიანებს. აი წარმოიდგინე ისინი სამდგომარეობ რო გარდაიცვალა ხა მისი მშობლები რა დღეში არიან წარმოიდგინე შვილი უნდა მოხსოდა სახში და შვილი მოგისვენეს. ამაზე მწარე რა არის? ამაზე მტკივნეული რა არის? და წარმოიდგინე შენ სახში ხარ დედა სახში და ელოდები და უცებ იგებ რომ შენი შვილი გახდა მკვლელი. წარმოიდგინე და მთელი ცხოვრება წარმოიდგინე ამ ადამიანებმა ამ ხელა ტვირთით უნდა აიაროს. ამ ხელა ტვირთით უბრალოდ აი თუ ადამიანებს გააცნობიერებს, აი ამ ხელა ტვირთით სიარული მთელი ცხოვრება რამდენად მნიშვნელოვანია და ამათაც ჭირდება დახმარება. აი ვიღაცა შეიძლება ამაში რაღაცა ჩამითვალ, მაგრამ ამათაც ჭირდება დახმარება, იმიტომ რომ ესენი თუ კიდევ მეტად გაუბედურდებენ და კიდევ უფრო ამდენს რო საშინელდა და მათ ირგვლივ კიდევ როგორც შეთა მოვიდნენ ამ ბავშვებს ვინც სკოლობა ჩაიდნენ, მათი მეგობრები მოვიდნენ. აი ეს მინდოდა მე ხო ველაპარაკეთ, თქვენ როგორ დეპრესიაში კი ხახდა. თქვენთან ძალიან დიდი მრევლი ყავს და მათ შორის ახალგაზრდები არიან. აი ამ თაობასთან თუ გისაუბრეთ ამ საკითხზე, რას ფიქრობენ, როგორია მათი დამოკიდებულება? როგორ წარმოუდგინეთ ეს ყველაფერი? აუშთ ამართლებენ თუ აუშოთ როგორც თქვენ და როგორც მოდესტინაციის საზოგადოება ძალიან უარყოფს ამ ფაქტს. აი როგორია იმ თაობის დამოკიდებულება ამ ფაქტის შეფასებაში? ჩვენთან მოვიდნენ მაგალითად აი იმ ადამიანის მეგობრები ვინც სკოლობა ჩაიდნენ, კლასელები და ისინი შეთა მოსულები და ვისაუბრეთ ჩვენ ბავშვები არიან აი საშინელ დეპრესიაში, ვერ გამოდიან. რამოდენიმე სახშიც კი ჩაიკეტა საერთოდ სკოლაში აღარ მიდიოდნენ. იმდენად აი რაღაცა იმდენად ხო კლასელები, იმიტომ ეს ინტერნეტში რაც გავრცელდა და აი კვლელები ესენი ამაზე იმდენად იმოქმედა, როგორ ხომ მეგობარზე ესე საუბრობენ, ესე ლაპარაკობენ და იმდენად ჩაიკეტა რომ მე ერთ-ერთს ვესაუბრე და უთხარი მეთქი აი წარმოიდგინე ხა შენც ახლა ისევე ჩაიკეტები, შენ თუ ვერაფერს ვერ გააკეთებ, აღა წარმოიდგინე კიდევ ერთ ადამიანს მივიღებ დეგრადირებულს ამ ქვეყანაში და კიდევ ერთ გაბორტებულ ადამიანს მივიღებ. ესე ერთს მეორე დაემატება, მეორეს მესამეს მეოთხე და ეს თაობა განადგურდა რაც მოგვიდა 90-იან წლებში. ზუსტად იგივე მდგომარეობაში ბრუნდებით ამ მდგომარეობით თუ ამას ახლა არ გამოასწორებთ, რომ გადაეკიდნენ ეს თაობები მოყვება ის ყველობები რაც მაშინ მოხდა 90 წლებში რაც დაიწყო რომ ქართულ კაცზე ხელი აიღო და დავხოცეთ ერთმანეთი 90 წლის საშინელება გავაკეთეთ ეს არ გაჩერდა რაღაცით უნდა შეჩერდეს ეს ყველაფერი რაღაცით უნდა ვიშრომოთ ამაზე და ადამიანები უნდა მოვერდნო რაღაც რადიკალურ გამონათქვამებს რაღაც ამ ინტერნეტში ეს ადამიანები ძალიან მოქმედებს აგრესიას ვერ აღმოქრა. აი, როცა აგრესიით უპირისპირდები, გამორიცხული შენ აგრესია აღამოქრა. პირიქით აგრესიას უნდა დაუპირისპირდეს სითბოთ და სიყვარულით. რაღაცა ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ ამაზე, რომ ეს ორივე მხარე უმძიმეს მდგომარეობაშია. ორივე მხარე. იმიტომ რომ აქ მარტო არ არის ის ვინც ეს სკოლობა ჩაიდინა. მისი გვი არიან, მისი დაცმანი, დედმამიშვილები, ერთ სამწუხაროდ კონკრეტული ფაქტი ორ ადამიანში რომ ეს ალბათ საზოგადოებრივი პრობლემა გახდა უკვე და ამიტომ ამაზე ყველას ერთად სამუშაო გვაქვს. ამაზე ყველას ერთად საფიქრალი გვაქვს. ეს ყველამ უნდა ვიფიქროთ, რომ იმ ადამიანებს როგორ დავეხმაროთ, როგორ შევეწიოთ ამ ადამიანებს, როგორ ვისაუბროთ ამ ადამიანებთან, რა გვჭირდება ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ანუ საზოგადოება შეიკრიბოს და სითბო უნდა გამოხატოს და ის რაც დღეს სამწუხაროდ დღეს ჩვენ ტელევიზიაში ხდება, ეს აგრესია, ეს ეს კიდევ უფრო მეტ აგრესიას იწვევს. აი რაღაცა უნდა მოიძებნოს ეს ფორმა, იმიტომ რომ ყურებადი გახტე შენი გადაცემა, ამიტომ ყველაფერზე წახვიდე. ეს არის ქვეყნის ღალატი. თუმცა მაგრამ ინტერნეტი სრულიად ღია და საჯაროა და ბავშვებს აქვთ წვდომა აი ინტერნეტ პროგრამებს ვერ შეუზღუდავს მშობელი და თითოეულ ბავშვს შეუძლია რომ თავისუფლად ინტერნეტში მოიძიოს ნებისმიერი ინფორმაცია. ანუ მარტო მასმედიის პრობლემაც ალბათ არ არის. ალბათ მშობლებმაც უფრო მეტი ყურადღება შვილების მიმართ და დრო, რაზეც თქვენ რაღაც აქცენტი გააკეთეთ. ყველა გადაცემა სადაც მე მიწვევ და ვისაუბრო ეს იყო ძირითადად ჩემზე რომ დრო უნდა გამოინახოს დრო შვილსა და მშობელს შორის. უნდა გამოინახოს ეს დრო და უნდა იყოს იმდა რომ დღეში 10 წუთი მაინც რომ მშობელს კონდეს იმის საშუალება რომ შვილს დაელაპარაკოს.
ყველამ ერთად დავიზროთ ამას სახელმწიფოს საზოგადოებას, იმიტომ რომ ეს შრომითი კოდექსი რაც დღეს ჩვენ ქვეყანაში არის უმძიმესი. იმიტომ რომ ზოგს უწევს 3-4 სამსახურში მუშაობა შეხება არ აქვს. აი კარგი დავანებოთ თავი რომ ხალხი უცხოეთშია წასული და იქიდან და ესეც ერთი კიდევ ერთ-ერთი ხალხები უდედოდ გაიზარდნენ. უდედოდ და მშობლის გარეშე გაიზარდნენ და უსიყვარულოდ და ძალიან რთულია. მეცაც ვერ ვამტყუნებთ, იმიტომ რომ მართლა სხვა გზა აღარ დარჩა ამ ქვეყანაში და ძალიან უდიდესი პრობლემის წინაშე დავდექით. და აქ მაინც უნდა გავითვალისწინოთ რაღაც ანუ სახელმწიფომ უნდა იშრომოს იმას და ძალიან ბევრი სტუდენტი შექმნას იმას რომ როგორ დავეხმაროთ ამ თაობას როგორ მოხდეს ის რომ ადამიანს გქონდეს იმის საშუალება 8 საათზე მაინც სახში რომ მივიდეს რომ 8-ზე მაინც სახში იყოს რომ 1 საათი მაინც სანამ ბავშვი დაიძინოს რომ 1 საათი მაინც რომ შულთან შეხების საშუალება გქონდეს აი სანამ აქამდე არ მივარ სანამ იქნება 24 საათიანი რეჟიმი მუშაობისა სამსახურისა სანამ ესეთი რეჟიმი იქნება ხო ვით მუშაობს იმას დაკავშირებით აი მანამდე ამ პრობლემას ვერასდროს ვერ მოვაგვარებთ და ერის პრობლემაც არის აი ჩვენ ადამიანები ჩვენ ქვეყანაში მივეცეთ სიზარმაცესაც ანუ აი საზოგადოება აი ძალიან რაღაც აი ისე მოხდა თქვენ სოფლებში რაიონებში ხო გასაგები არის ძიმე მდგომარეობა მაგრამ ადამიანი მიწას არ ამუშავებს სოფლში ხოლმე მშიერია აი ყველაფერი ერთად აი ყველაფერმა ერთად მოიყარა თავი მარტო იმას კარი ყველა ძალიან ბევრი პრობლემა მოიყარა ერთად თავი თუნდაც ახლა ეს ნარკოტიკთან ლეგალიზაციასთან დაკავშირებით და ამაზე რომ იცი აი ჩვენ ვიცით ამ ნარკოტიკებს აშედეგი მოყვება და რამდენად ძიმე მდგომარეობა შეიძლება საკუთარ თავს არ ფლობს რამდენი რამის გაკეთება შეუძლია ხო რამხელა აგრესია მოწევასთან დაკავშირებით წეველია ვინც ამას ეწევა როგორი აგრესიული როცა ეს მოსაწევი არ აქვს როცა ეს არ აქვს ხო რამდენი ოჯახი დაინგრა აი ძალიან ბევრი პრობლემა შემოვიდა ერთად დაგროვილი და ამან ყველაფერმა ერთად გამოიწვია ეს ყველაფერმა ერთად გამოიწვია ყველაფერი. დიდი მადლობა მამა შალვა სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა უღონესი მადლობა შეგახსენებთ ეკლესიის როლზე ბავშვთა აღზრდაში გვესაუბრებოდა ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია.